დასულებიო, არის გამარჯვების იარაღი. გამარჯვების იარაღი და ჩვენი რწმენა, თუ მორწმუნეები ვართ, ამ დროს 91% მორწმუნეები ვართ, მაგრამ რო ვიკითხები ზოგს მეკვირს, არ ლოცულობს და მე მეუბნები რომ ცუდად ვარ. როგორ კი ახლა ეს იგივეა რომ ადამიანი წყალს არ სვემდეს, საჭმელს არ ჭამდეს და მეუბნები რომ კვდები, რა უნდა უთხრა? წყალი დალიე, საჭმელი ჭამე, თუ გინდა რომ დაცული იყო მთისგან და ილოცო. ყოველ დილას მადლობა უნდა უთხრა იმას, რომ ერთ დღე გაჩუქა და შემწვება ხო. ზოგი ამბობს რომ დაწველის წინ ლოცულობა. დაწველის წინ ლოცვა სხვა შინაარსი აქვს, რა შინაარსი აქვს, უნდა დაფიქრდე, აბა რამე ხო არ დაიშავე და პატიება უნდა თხოვ ოქეს და თავიდან დროს ესე იგი დაცვა, იმიტომ რომ არის რომ ცუდი სიზმრები აქვს. და რატომ უნდა თხოვ ყოველ საღამოს დაწველის წინ პატიება ღმერთს თუ რამე დაიშავე, იმიტომ რომ შეიძლება დაწვე და ძირში გაიპარო. და დილას რო დგები, მადლობა უნდა ღმერთს უნდა უთხრა რომ კიდე ერთ დღე გაჩუქა და შემწვება თხოვ და თუ შენ მორწმუნე ხარ, ღმერთზე უფრო ძლიერი არის ვინმე? არ არის.